Socialuri საწარმოების განვითარებისთვის ხელსაყრელი ეკოსისტემის შექმნა საქართველოში. Ამ სახელწოდების კონფერენცია სასტუმრო Holiday Inn-ში შედგა. Შეხვედრა ევროკავშირის პროექტის სოციალური მეწარმეობა სომხეთსა და საქართველოში ფარგლებში გაიმართა. Აღნიშნული პროგრამის მიზანია სომხეთსა და საქართველოში 18-დან 29 წლამდე ახალგაზრდების სამეწარმეო პოტენციალის გაძლიერება და სოციალური მეწარმეობის სფეროში დასაქმება. Გარდა ამისა, პროექტი სოციალური უთანასწორობის შემცირებას ითვალისწინებს. Კონფერენცია საერთაშორისო არასამთავრობო ორგანიზაციის Mersi Corpsisa, და საქართველოს ბიზნეს საკონსულტაციო ორგანიზაციების ასოციაციის ინიციატივით გაიმართა. Ეს არის კიდევ ერთი ღონისძიება, რომელიც მიმართულია საქართველოში სოციალური მეწარმეობის ეკოსისტემის გაუმჯობესებისაკენ. Ჩვენი პროექტი ცდილობს, რომ ითანამშრომლოს რაც შეიძლება მეტ დაინტერესებულ მხარესთან. Დღევანდელი კონფერენციაც ამის ნათელი მაგალითია, რადგან ორი მემორანდუმი გაფორმდა ჩვენსა და თბილისის Impact Hub-ს შორის, ასევე ჩვენ პარტნიორ ორგანიზაცია, ბიზნეს საკონსულტაციო ორგანიზაციასა და საქართველოს სოციალური საწარმოების ალიანსს შორის, რაც დიდი იმედი გვაქვს მომავალში მოგვცემს იმის საშუალებას კიდევ უფრო მეტად ვითანამშრომლოთ ერთმანეთთან სოციალური საწარმოების ეკოსისტემის განვითარების კუთხით. Რაც შეეხება ჩვენ პროექტს, აქვე აღვნიშნავ, რომ პროექტის განმავლობაში, რომელიც უკვე ორი წელია მიმდინარეობს, 40-მდე ახალგაზრდული სოციალური საწარმო დაფინანსდა, როგორც საქართველოში, ასევე სომხეთში. მოგახსენებათ, ევროკავშირი წლების მანძილზე უკვე საქართველოში მხარს უჭერს, როგორც ახალგაზრდების გაძლიერებას, მათ ჩართულობის გაზრდას, ასევე სოციალური მეწარმეობის განვითარებას და ზუსტად ამ მიმართულებით ახალგაზრდების გააქტიურებას. ჩვენი ერთ-ერთი მთავარი მიზანი არის, რომ უფრო მეტი ახალგაზრდა ჩაერთოს ამ სფეროში და ასევე მოახერხოთ, დავაკავშიროთ უფრო მეტი წარმომადგენელი ბიზნეს და კერძო სექტორიდან, რადგან ჩვენი მთავარი მიზანია, რომ ეს სექტორი გახდეს მდგრადი, თვითკმარი და ესე რა ვთქვათ, გაგრძელდეს სოციალური მეწარმოების პროექტები დონორების დაფინანსების გარეშე, რადგან ამ საწარმოება მიზიდონ იმდენი რესურსი, რომ მათ უკვე დამოუკიდებლად შეძდონ მოღვაწეობა. ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი მაგალითები ასეთი საწარმოების ქართულ ბაზარს, მაგალითად როგორც არის კოდალა, რომელიც ამ კონკრეტული პროექტის ფარგლებში იქნა მხარდაჭერილი ჩვენს მიერ. Ანდელ შეხედა ემსახურება საქართველოში სოციალური მეწარმეობის განვითარებას, არა მარტო საქართველოში, არამედ კავკასიაში. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, რომ რა ტიპის ხარდაჭერით შეიძლება ისარგებლოს სოციალური მეწარმეებმა. ეს არის ტექნიკური გადაიარაღებისთვის მნიშვნელოვანი და ბიზნესისთვის მნიშვნელოვანი და ჩვენ როგორც მონაწილე პროექტში, მონაწილე კომპანიამ, რომელმაც მიიღო ევროკავშირის ტექნიკური დახმარება, საკმაოდ მნიშვნელოვნად მიგვაჩნია, იმიტომ რომ ჩვენ ამ პროექტის ფარგლებში ასევე დამატებით ჩვენი ახალი სამუშაო ადგილები განსაკუთრებულ საჭიროების მქონე ადამიანებისათვის და ეს არის ყველაზე დიდი გამოწვევა ჩვენ ქვეყანაში და ამის გადაჭრაში სწორედ გვეხმარება მსგავსით პროექტები. რაც თავარია, საზოგადოების მხრიდან ჩართულობასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ სოციალური მეწარმეობა ის ახმა იყოს ჯანსაღი და სწორი და ეს იყოს ჩართული როგორც ბიზნესი და არა საქველმოქმედო ორგანიზაცია, რომელსაც გააჩნია განსაკუთრებული სოციალური მისია, რაც გამოიხატება იმ პრობლემების გადაჭრაში, რაც ქვეყანაში არსებობს სხვადასხვა კუთხით.